სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე თამარაშვილის 29. რამდენად იციან თავიანთი კუთხის ისტორია ახალციხელებმა სამხრეთის კარიბჭემ ექსპერიმენტი ჩაატარა და ადგილობრივებს ასეთი კითხვით მიმართა. რომელ საუკუნეში მეფობდა შალვა ახალციხელი? თუ იცით, რომელ საუკუნეში მეფობდა შალვა ახალციხელი? აი, შალვა ახალციხელი არ მეფობდა. არა, მეფობდა არასდროს. დიახ, არასდროს არ მეფობდა შალვა ახალციხელი. რას აკეთებდა? საქართველოს იცავდა, როგორც ვიცი. ჩაოლებრივ ჯარისკაცი ნანჯოს არ იყო, მაგრამ რომელ საუკუნეში მეფობდა? არ მეფობდა შალვა ახალციხელი. შალვა ანუ რო არ მეფობდა ვიცი ნამდვილად. რომელ საუკუნეში მეფობდა? აა მე-19-ში, არ ვიცი ზუსტად რა. რომელ საუკუნეში მეფობდა? აუ არა რა. მეფობით არ მეფობდა, მაგრამ რა საქმიანობდა, რას მოღვაწეობდა? არ ვიცი. საუკუნეში მეფობდა შალვა ახალციხელი. ათაულები ათაულები. არ მეფობდა შალვა ახალციხელი იყო თამარ მეფის ერთ-ერთი კარზე მომსახურე, ასე ვთქვათ, დიდებული. რომელი საუკუნე იყო ეს? მე-12-ე, რა თქმა უნდა. არის თქვენ? არა. არ შალვა ახალციხელი მეფი არ ყო. დიახ, რას აკეთებდა? მხედარ მთავარი იყო, როგორც ვიცი და ომში მონაწილეობდა. თამარ მეფის დროს. აუ, ვეგეთ, თან ხა ისე დაბნეული ვარ საუბრთეს. და შალვა ახალციხელი მეფე არ იყო. რა თქმა უნდა, სულელია. რომ საუკუნეებში მოღვაწეობდა. ხო, საუკუნეებს ვერ გეტყვით ისე. რომ საუკუნეებში მეფობდა. მე-13 საუკუნე, მე-12 საუკუნე, ფაქტურად თამარ მეფის მეფობის დროს პერიოდში უფრო. მეფობდა? მეფობდა არა, ის იყო შალვა ახალციხელი იყო სამცხე ჯავახეთის მოურავი, ისე რომ ვთქვა, ანუ გამგებელი მართველი. მადლა. მარცხელს აღიარებდა. კი, აბრეს აკეთებდა. აუ, მე უმალე ხო იბრძოდა რომ არ მაქვს. რაღაც საუკუნეში? არ ვიცი. საუკუნეებში მეფობდა. მეფობდა. არა, არა.